გამარჯობა, თქვენ უყურებთ გადაცემას ახალი სახლი და შეგახსენებთ, რომ ჩვენთან ერთად თქვენ ნახავთ სრულ პროცესს დიზაინერთან ერთად სივრცის დაგეგმვიდან, რაც თავარი არაჩვეულებრივი რეზულტატი დამთავრებული. ესე იგი ახალი თავგადასავალი იწყება. დღეს ჩვენ სრულიად უნდა გარდავქმნათ ერთი სტანდარტული აბაზანი, რომელიც კომუნისტების პერიოდში აშენებულ ასეთივე სტანდარტულ სახლში მდებარეობს და მისი ზომაც პრაქტიკულად სტანდარტულია. სულ რაღაც 3.5 კვადრატი, როგორც ხვდებით, ჩვენს დიზაინერს ძალიან რთული ამოცანაელის. მაგრამ ჩვენ სირთულეების არ გვეშინია, ვინაიდან საქართველოს უნივერსიტეტის არქიტექტურისა და დიზაინის პროგრამის მოწვეული ლექტორი ვალიკო შაშიაშვილი შემოგვიერთდება და დარწმუნებული ვართ, რომ აბსოლუტურად ყველა პრობლემას მოაგვარებს. აი ეს არის ჩვენი აბაზანა, სადაც ახლა უნდა საოცრებები მოვახდინოთ. ძალიან საინტერესოა, რა დაგხვდება ამ კედლების უკან, რომ შეიძლება რაღაც სივრცეებიც აღმოვაჩინოთ. ბევრი სურპრიზი შეიძლება დაგხვდეს ამას კეთვით, იმიტომ რომ ამას რომ მოხსნით, ამის შიგნით რა არის და რა ზომები დაგხვდება, ეგ არის. ნახეთ, ხედავთ. ესე თუჯის ძველი სტაიკი, რომელსაც ვერაფერს ვერ უკეთებთ, იმიტომ რომ ჩვენ ვერ შეგავხოთ. ეს უნდა დავთავოთ, უნდა ავიდეთ. სამშაო ბევრია. რას ფიქრობთ, რა ტიპის თავგადასავალი გველის ამ აბაზანის გაკეთების დროს? პროლიქში ეს ძველი კორპუსი არის, აქ თუჯის მილები იქნება. შეიძლება მილები ვერ მომჭრათ, ვერ გადავაადგილოთ. ერთი იდეა მაქვს ის, რომ აქ სათავსო შეიძლება დაგჭირდეს და ამ არის იმის საშუალება, რომ სათავსო გავაკეთოთ. შეიძლება რაღაც ერთი კედელი საერთოდ დავტოვოთ ისე და შევღებოთ მის გამძლე საღებავით. ელექტრო სისტემის მოდიფიცირებაც საჭირო იქნება. უნდა დავამატოთ წერტილები? იმიტომ რომ მარტო ერთი წერტილია შტეპსელი საერთოდ არ არის აქ. უნდა დავაგრიოთ. კი. ესე იგი დავიწყოთ დემონტაჟი? დავიწყოთ. სამშენებლო სარემონტო კომპანია თარაზოს მეშვეობით ჩვენს პატარა აბაზანაში საქმე ძალიან სწრაფად მიდის და ამიტომ მე გადავწყვიტე, რომ მოვიდე კნაოფის სასწავლო ცენტრში და უფრო მეტი გავიგო ნესტ გამძლე მასალების შესახებ. მოგეხსენებათ, რემონტის გაკეთება გაცილებით უფრო მარტივია, როდესაც ხარისხიან გამძლე მასალასთან გაქვს საქმე და როდესაც ჩვენ კნაოფზე ვლაპარაკობთ, გულისხმობთ გერმანულ ხარისხს. არ ვიცი, შეგიმჩნევიათ თუ არა, მაგრამ კნაოფის თაბაშირ მუყაოს ფილები განსხვავებული ფერის არის. მწვანე ქაღალდით აკეთებენ, უბრალოდ დრო შეხედავ, მიხვდე რომ ნეს გამძლეა. თეთრი ჩვეულებრივი ორდინალური ფილებია, წითელი რომ არის, ეგენი არის სესგამძლე ფილები, დაგვი H2 რო წერია, ნიშნავს რომ 10%-ამდე შეუძლია წყლის შეწოვა. მეტი არ უნდა შეიძლება 70%-ის ზემო 90%-ამდე, როცა არის ტენიანობა. ოღონდ არაუმეტეს 10 საათისა დღეღამის განმავლობაში. თუ მეზობელმა გადაწყვიტა, რომ 10 ლიტრი წყალი წამში ჩამოუშვას თქვენთან ბაზანაში, არანაირი ნესტ გამძლე ფილა არ გიშლებს. აა, რა თქმა უნდა, საზოგადო აბანო რომ წარმოვიდგინოთ, რომელიც თქვა დიდი ხანი მუშაობს, ხო, მაღალი ტენიანობა, შეიძლება 24 საათიც იყოს, ხო? იქ თაბაშირ მუყაოს გამოყენება არ შეიძლება. მაგისთვის არსებობს ცემენტის ფილები, აკვაპანელი ქვია ჩვენ პროდუქტს. ჩვენ თუ საზოგადოებრივი აბანო არ გადაწყვიტეთ, რომ გავხსნათ, ოჯახში, სასტუმროში, ნომერში გააკეთო მწვანე ფილით აბაზანა, დიდხანს გვემსახურება. საჭიროა ხოლმე ჰიდროიზოლაცია, სადაც საშხაპი არის უშუალოდ. კარგია, როდესაც იატაკის ჰიდროიზოლაციასაც გავაკეთებთ, რომ დაღლილი წყალი მეზობელთან არ ჩავიდეს. რა თქმა უნდა. ეს არის ჰიდროპროტექტი, ეს იგივე ფლეხენდიხტია, მინიმუმ ორი ფენაა საჭირო, გაუზავებელი რო წაესვას. აი ეს არის ფლეხენდიხტ ბენდი, ლენტია სპეციალური და ამას აკეთებენ კუთხეებში, მაგალითად კედლების შეერთება სადაც არის. ან შეიძლება მაგალითად ბზარი იყოს, აი ბეტონი სიატაკი გვაქვს და ბზარია, რომელსაც ვერ შვილით ვერაფერს, ხო? თუ მაგალითად ჰიდროიზოლაციის გაკეთება გვინდა, იმ ბზარზე წაწებებენ ამას. თვითონ ამ მასალას ერთ წილს ურევენ 4 წილ წყალში, ეგ გამოიყენება გრუნტი. ჩვენი კედელი უკვე დაგრუნტულია, მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე ვიღებთ გაუზავებელ აი ამ მასალას, იმისთვის რომ დაიჭიროს ჩვენი ლენტი. როგორც საღებავი ისეთი ფაქტექტურა. ესე იგი მე აი ესე ქვევით რომ ცოტათი კარგად იყოს. სულ უნდა რო ეხებოდეს იატაკს. აჰა. და უნდა ავაყოლოთ ეს. კი ბატონო. ეხა ფუნჯით
ისე რომ ზემოდანაც გადაუშვათ ეგ მასალა. რაღაცა გარკვეულწილად მიიწევა უკვე და ახლა ჩვენ დავამატებთ. კი. ანუ ისე ცოტა ზედმეტი, ხო? ხო, ცოტა ზედმეტი, რომ ო გაშრება შემდეგ მინიმუმ ორი ფენა ესმება გაუძავებელი ეს ჩვენი მასალა. თუ გერმანული წესები მოგწოთ, შეგიძლიათ სამი ფენა დავწერთ. კი. ძალიან ხშირად არის რომ ჩვენ ვარჩევთ მასალებს ჩვენი აბაზანისთვის, ფილებს, სხვადასხვა აქსესუარებს, მაგრამ ძალიან გვიჭირს წარმოვიდგინოთ როგორი იქნება ეს ყველაფერი, როდესაც უკვე კედელზე აღმოჩნდება. ამიტომ ძალიან კარგი იდეა ვიზიტი შოურუმში, სადაც პრაქტიკულად ათობით უკვე გამზადებული აბაზანაა. აქ არის ყველაფერი ერთმანეთთან არაჩვეულებრივად შეხამებული: ხელსაბანი, აქსესუარები, ფილები, იატაკის ქვები, ყველაფერი რაც საჭიროა იმისთვის, რომ იდეალური აბაზანა შეიქმნას. ასეთი ტიპის შოურუმებში ჩვენ შეიძლება მოვიდეთ მასალის ამოსარჩევად, მაგრამ შეიძლება მოვიდეთ ინსპირაციისათვის, იმიტომ რომ ნახოთ უკვე გამზადებული ვერსიები და ამოვარჩიოთ რა მიმართულებით დაიწყოთ ძიება. ყველა არ არის დიზაინერი, ყველას არ აქვს განსაკუთრებული ხედვა და უჭირთ ადამიანებს არჩევანის გაკეთება. ეს აბსოლუტურად ნორმალური და ჩვეულებრივი რამ არის. სწორედ ამიტომ მე და ლალიკო შაშიაშვილი, ჩვენი არაჩვეულებრივი დიზაინერი, მოვედით ვენეტო დიზაინის შოურუმში, რათა შევარჩიოთ ის ფილები და მასალები, რომლებიც დაგვჭირდება ჩვენი პატარა აბაზანის იდეალურ მდგომარეობამდე მისაყვანად. საიდან უნდა დავიწყოთ ფიქრი, რომ მერე არ დავუშვათ შეცდომა, არ იყოს უკვე გვიან, ყველაზე რთული და საშნელი მომენტი რემონტში, როდესაც ჩვენ უკვე რაღაც გააკეთეთ და გეუბნებიან, რომ არა, ეხლა ყველაფერი დავანგრიოთ, იმიტომ რომ ყველაფერი შეცდომით არის. და ნახოთ ძველი წერტილები როგორ არის განთავსებული, თუ რამის გადაკეთება შესაძლებელია და უნდა გადავაკეთოთ, ჯერ ის გადავაკეთოთ. ფილების ზომაც აუცილებელია კედლებიდან გამომდინარე შევარჩიოთ, იმიტომ რომ შეიძლება ისე მოხდეს, რომ ცუდად ეტეოდეს ის ფილები, რაღაცის ცუდი მოჭრილი გრჩებოდეს მერე. ხა ძალიან პატარა ძველ წერტილში, რა თქმა უნდა, ხა 3 მეტრიან ფილას ვერ გავაკეთებთ, თუ გვაქვს იქ 2.50 სიმაღლე ჭერის, ხო? იატაკზეც რა თქმა უნდა ვერ გავაკეთებთ უზარმაზარ ფილას, იმიტომ რომ სადაც ტრაპი არის, იქ დახრა უნდა გავითვალისწინოთ და დიდ ფილას უბრალოდ ფიზიკურად ვერ დახრიან. თქვენ თუ გიჭირავთ ერთი პატარა ფილა და ვერაფერს ვერ ხვდებით, როგორი იქნება ეს კედელზე, ეს არის არაჩვეულებრივი საშუალება, მოხვდეთ, ნახოთ ეს ყველაფერი და თუნდაც ხერი უკეთ აღიქვათ, ხო? რამდენად მისაღებია თუნდაც ძალიან პატარა სივრცეში ძალიან მკვეთრი ფერის გაკეთება? ალბათ 4-ვე კედელი აი ესეთი ინტენსიური ფერებით და ესეთი პატარა ფილებით რომ დავტვირთოთ, შემაწუხე ბელი შეიძლება იყოს. ამიტომ აქაც არის ნაცვლად მაგალითები, მაგალითად ნაჩვენების პატარა ფილების და ინტენსიური ფილების, მარტო ვთქვათ ერთი კედელი ან რაღაცა კუთხე. მე და ლალიკომ ვისაუბრეთ იმის შესახებ, რომ ძალიან კარგია, როდესაც სხვადასხვა ფილებს ვახამებთ, მაგრამ აი რაღაცა წესები მაინც არსებობს. აი ამ შემთხვევაში ეს არის ძალიან კარგი მაგალითი. მაგალითად ეს ყვითელი ფილები არის გარკვეული ზომის. გვერდზე მიკრულია თეთრი ფილები, რომლებიც აბსოლუტურად განსხვავებულია ფაქტორითაც, ფერითაც, ზომითაც, მაგრამ ეს თეთრ ფილაში ზუსტად ეტევა ორი ყვითელი. ამიტომ ხაზი არ წყდება და შესაბამისად როცა ამას ერთიანობაში ვუყურებთ, კარგად აღიქმება. არ არის არაფერი მოსარიდებელი, უნდა აიღოთ ფილა, დადოთ გვერდზე მეორე, კარგად შეხედოთ და ბოლოს და ბოლოს რამდენიმე სახში შეგიძლიათ წაიღოთ და უბრალოდ კედელზე კარგად მოაზომოთ. ეხა შემოვიდა ესეთი ოვალური ნიჟარები და ნუ ამასთან მიმართებაში ძალიან უხდება ხოლმე ეს მრგვალი სარკეები კედელზე რო კიდია. ჩვენ ვართა ისეთ კუთხეში, სადაც როცა გვაქვს მართლა განუსაზღვრელი რაოდენობის კვადრატული მეტრი და შეგვიძლია მივცეთ საკუთარ თავს იმის საშუალება, რომ
როგორც გვინდა ისეთი ტიპის ფილები, მაგალითად აი ესეთი უზარმაზარი 13-იანი ფილები გამოვიყენოთ. ჩვენ აქ იმის გამო ვარ კიდევ რომ უნდა ვისაუბროთ აუცილებლად განსაკუთრებულ მეთოდებზე, როდესაც სანტექნიკასთან გვაქვს საქმე. რა თქმა უნდა, თუ ესეთი კედელში ჩასაშენებელი გვინდა სანტექნიკა, ყველა ჩასაშენებელი მას აწერია ნოლიდან რაზომაზე უნდა დამონტაჟდეს. არ გადავაგდოთ ეს ქაღალდი ესები და აუცილებლად უნდა ვისაუბროთ აი ამ არაჩვეულებრივი აბაზანის ტიპის შესახებ. მაგრამ აი სწორედ აქ არის აქტუალური ისევ და ისევ თუ საიდან მოდის წყალი ამ ჩვენ საბაზანაში. არის რომ კედლიდან გამოდის წყალი, არის რომ იატაკიდან შეიძლება იატაკში დამონტაჟდეს შემრევი. ამიტომ ზუსტად უნდა გაითვალოს შემრევის ადგილი აბაზანის წყლის გამსვლელით. აი შემიძლია რომ არ ვილაპარაკო ისეთ მნიშვნელოვან საკითხზე, როგორც არის განათება. მე მაგალითად უკეთებ რამოდენიმე ტიპის განათებას. შეჭრილია თაროები, იქ შეიძლება გააკეთონ რაღაც პატარა განათება, რომელიც ისეთი ნახევრად ანათებს. რა თქმა უნდა, სარკესთანაც შესაძლებელი ანუ ან ჭერში ჩამოიკიდოს სხვადასხვანაირი ტიპის ანათი. სწორედ იმიტომ ვთქვით, ეს ყველაფერი შევარჩიოთ, რომ მე რაღაცა ცივი სიურპრიზები არ გქონდეს. იმის გარდა რომ ძალიან დიდი არჩევანი გვაქვს იმპორტირებული მოდელების, გვაქვს ბრენდარის წარმოება, ანუ პროდუქცია, რომელსაც ჩვენ ამზადებთ, ნებისმიერი სახის განათებას შეგვიძლია რაღაც ცვლილებები შევიტანოთ. შეგვიძლია ფერის შეცვლა, ზომების შეცვლა და ასე შემდეგ. ხშირად ქონია შემთხვევა, რომ თქვათ ინტერნეტში მოუძიებიათ რაღაც სანათი კომპლექტულად და აი ბაზარზე ფიზიკურად ვერ უპოვიათ. ამ შემთხვევაში ჩვენ ვეხმარებით და ვუწყობთ, თუ უნდა ადამიანს რო შეკრას მთელი ოთახის ინტერიერი და ყველა სახის განათება ერთმანეთთან შესაბამისობაში იყოს, კარგი შესაძლებლობა არის ეს, რომ ჩვენი დამზადებული მოდელები გამოიყენოს და შეარჩიოს. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, რაც გვაქვს ჩვენ, არის ხაზური განათება. ჩვენ თვითონ ვაწარმოებთ ხაზურ განათებებს ალუმინის პროფილებში. ეს შეიძლება ადამიანმა გამოიყენოს როგორც ვთქვათ კედელში ინტეგრირებული, ისე ცალკე ალუმინის ანათი, რომელიც შეუძლია დაკიდებული ფორმით გააკეთოს. კედელში ინტეგრირებული ასევე შეიძლება იყოს ვთქვათ სამზარეულოში იყენებენ ამ განათებას ძალიან ხშირად. იატაკში შეიძლება ჩაჯდეს, კედელში შეიძლება ჩაჯდეს, ჭერში ანუ ნებისმიერ ადგილას შეიძლება ამის ინტეგრირება. მოხარებელს ასევე შეუძლია რომ შეადგინოს პროექტი ჩვენთან ერთად, სადაც ზუსტად რა ზომისაც უნდა ეს ინტეგრირებული განათება, ალუმინის პროფილები ზუსტად იმ ზომის გავაკეთოთ, ჩვენ არ გვაქვს შეზღუდვა არც სიგრძეზე, არც სიგანეზე, არც განათების სიმძლავრეზე, არც ფერზე. მოეხმარებას როგორი ხედვაც აქვს თავის სივრცის, ზუსტად ანალოგიურის გარდაქმნა შეგვიძლია რეალობაში რა. არ არსებობს ინტერიერი, რომლის შესაფერის განათებას მომხმარებელი ჩვენთან ვერ იპოვის. და ნებისმიერი ტიპის განათება შეიძლება ნახოს ჩვენს მაღაზიათა ქსელში და ჩვენც ყველანაირად ვცდილობთ, რომ ზუსტად როგორი ხედვაც აქვს განათების მომხმარებელს, მასზე მორგებული განათება შევქმნათ.
ჩვენი აბაზანა უკვე არ იცნობა, როგორც ხედავთ ჩვენ ნაწილობრივად შევღებეთ კედლები, ნაწილობრივად გავაკარით ძალიან ლამაზი ფილა, რომელსაც აქვს ძალიან საინტერესო სტრუქტურა, ფერადია, თან რელიეფურია და სწორედ იმის გამო, რომ ეს რელიეფი ესეთი ვერტიკალურია, თითქოს უფრო ამაღლებს ჭერს ვიზუალურად, იმიტომ რომ აქ საკმაოდ დაბალი ჭერი გვაქვს. დაფიქსირდა, რა თქმა უნდა, ახალი განათებისთვის საჭირო ელექტრობის წყაროები და საბოლოო ეფექტს თქვენ თავად ნახავთ, იმიტომ რომ აქ ყველაფერი გაანათებს ისე, რომ ვერ მიხვდები საიდან მოდის ეს სინათლე. ჩვენმა დიზაინერმა გამოიყენა კომბინაცია ორი ფილის სტრუქტურები, რომლებიც კედლებზეა. იძულებულები ვიყავით, რომ გაგვეკეთებინა, იმიტომ რომ აქ საკმაოდ ძველი გაყვანილობაა და ჩვენ არ გქონდა იმის საშუალება, რომ ყველაფერი გამოგვეცვალა. ერთ-ერთი ამ სტრუქტურაში არის დამალული ჩვენი უნიტაზის წყლის ავსი. ხშირ შემთხვევაში გავრცელებულია ძველი სისტემა, როდესაც უნიტაზი და მისი წყლის ავსი გადაბმულია ერთმანეთზე. ამ შემთხვევაში ეს სისტემა არის შედარებით თანამედროვე, იმის ხარჯზე, რომ აი ეს ავსი საკმაოდ თხელია. აქ შიგნით უფრო მეტი ადგილი გრჩება. თუმცა მე ვიცი, რომ ძალიან ბევრ ადამიანს აი ესეთი ავზების, რომლებიც მთლიანად იფუთება მერე ფილებით, ცოტა ეშინია, იმიტომ რომ ფიქრობს, რა მოხდება, რომ გაფუჭდეს ესე იგი ყველაფერი უნდა დავანგრიო? ხო და აი ეს უნდა ვკითხოთ მცოდნე ადამიანს. ჩაშენებულ უნიტაზ შიგნით აქ ჩამრეცხი მექანიზმი, რომლის ავზი მოცულობითაც წყლის ტევადობით არის ცოტა უფრო დიდი ჩვეულებრივზე. აქ აგრეთვე ორი მექანიზმი, რომელიც ნახევრად ჩარეცხვას აკეთებს და აკეთებს მთლიან ჩარეცხვას. არის კითხები, რომ შიგნით რო ეს უკვე კაფელშია ჩამონტაჟებული და შეფუთული, შეიძლება რომ გაფუჭდეს და მერე რა ეშველება ამ სიტუაციას? წყლის ავზი რო დაზიანდეს, არის ნულის ტოლი. დანარჩენი შესასრულებელი მექანიზმები, სადაც აყენია ეს ჩამრეცხი ორი კნოპკა, ის იხსნება და რაც შეიძლება რომ დაზიანდეს, იქიდან გამოიწვევა. მთავარია თუ გადაწყვეტთ ასეთი ტიპის უნიტაზის დაყენებას, აუცილებლად ანდეთ მონტაჟი პროფესიონალს. როგორც ხედავთ, მე დამიმსახურე უკვე თარაზოს სამუშაო ფორმა, თუ კარგად მოვიქცევი, მე შეიძლება გუშინ მიმიღონ. მაგრამ აი მაინტერესებს ეხლა რას ვაკეთებთ? აი ზედმეტი რა შორდება ამ შემთხვევაში ახლა ფილას? მუშაობის პროცესში წებოცემენტი დაწონვის შემთხვევაში გამოდის ამღარებში. ახლა აქ რო გაწაოსა წებოცემენტი გამოგვიჩდება და ჩვენ არ გვინდა რომ გამოგვიჩდეს, მხოლოდ ფუგისფერი გვინდა ჩანდეს. მოუწმინდავ და შემდეგ უსმენთ უკვე ფუგას. აი ახლა ზედმეტი ყველაფერი უნდა მოვაშოროთ ცოტათი ნოტიო ხრუბელით. სანამ მზადდება ფუგა, ის წვრილი ღარები, რომელიც ყოველთვის რჩება ფილასა და ფილას შორის, უნდა შეივსოს. ეს არის ეგრეთ წოდებული ფუგა. ამ შემთხვევაში ჩვენ შევარჩიეთ ნაცრისფერი და ახლა ვეცდები, რომ ეს ყველაფერი გავაკეთო. არ ვიცი რა გამოვა, იმიტომ რომ ეს არ არის ადვილი. სწორია. ვუმიზნებ ზუსტად იმ ადგილებს, სადაც არის ღარი. ვთქვით, შევარსოთ და მერე ქვევიდან ავყვებით. და ზედმეტი მოვაშოროთ. რეალურად ერთი მისვლა, ანუ ერთი ამოსება საკმარისია. შემდეგ ეს ყველაფერი უნდა გაშრეს, რა თქმა უნდა, და უნდა გაიწმინდოს, იმიტომ რომ წყლით ჩამოვა. აი ამ შპატელით ჩვენ ვავსებთ მხოლოდ კუთხეებს. აი რაც არის მოჭრილი და შესაბამისად იქ არის ღარი. დიდ ღარებს, რომლებიც არის აი ამ ფილებს შორის, იმას ვავსებთ უკვე აი ამ ინსტრუმენტით. მაგრამ თხილად უნდა ვიყოთ, მე ხარ არასწორად გავაკეთე, ზევიდან ქვევით ჩამოვუსვი და ეს ყველაფერი შეიძლება და ჩამოვარდნილიყო და დაცემულიყო სადმე. ამიტომ ცოტათი უფრო ჯობია რამაზე ამხედრდეთ, თუ ჩემსავით დაბალი ხართ. მოკლედ აქ მნიშვნელოვანია იცით რა, კიდე რომ რაც უფრო სუფთად იმუშავებთ აი ამ ეტაპზე, მით უფრო ნაკლები გექნებათ ხარჯიც ფუგის და მერე სამუშაო დასასუფთავებელი. ფუგის გარეშე მთელი ჩვენი ნამუშევარი იქნება არასრულყოფილი. მხოლოდ ეს მასალა ანიჭებს ერთიანობას აი ამ კედელს. თუმცა არსებობს სხვა მეთოდით, რომელიც ჩვენ არაერთხელ გვაქვს ნანახი ინტერიერის რუბრიკაში. კერძოდ კი, როდესაც დიზაინერები ირჩევენ სპეციალურად განსხვავებული, ძალიან კონტრასტული ფერის ფუგას, იმისთვის, რომ გამოყონ კიდევ უფრო მეტად სტრუქტურული გახადონ კედელი. თუ მაგალითად თეთრ ფილებს გავუკეთებთ შავს, ან თუნდაც ვარდისფერს, ან წითელ ფუგას, ამ შემთხვევაში სულ სხვა ტიპის ეფექტს მივიღებთ.
კომპანია არ დეკო ჯორჯიამ დიზაინერთან შეთანხმებით დაამზადა ავაზანის კარადა, რომელშიც გამოყენებულია იტალიური კლიაფის ფირმის MDF-ის მასალა, რომელიც არის ნესტგამძლე და მდგრადი. ასევე გამოყენებულია კარის მთლიანი სიგრძის სახელური, რომელიც ასევე დამზადებულია იტალიაში. ასევე გამოყენებულია იტალიური წარმოების ანჯამები, რომელიც გამოირჩევა ნელი დახურით. ასევე არდეკორ ჯორჯიამ დაამზადა დეკორატიული თაროები კლიაფის იტალიური მასალით. დიზაინერ სურვისამებრ კარადა დაიყო სხვადასხვა ზონებად და დამზადა სხვადასხვა სიმაღლის თაროები. ჩვენი აბაზანა თითქმის მზად არის, თუმცა ახლა ერთი პატარა ტექნიკური ხრიკის შესახებ უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კითხვა ისმის ამასთან დაკავშირებით. როგორც ხედავთ, რა თქმა უნდა, აქ ჩვენი ხელსაბამის ქვეშ გადის წყალი, ბუნებრივია და აი ეს ისეთი ადგილია, სადაც უნდა გქონდეს წვდომა. უპირველეს ყოვლისა, იქ არის ჩამკეტი წყლის, იმიტომ რომ თუ რაღაც დაზიანდა, უნდა გქონდეს წვდომა, რომ გადავკეტოთ წყალი და რაღაც მომენტში შეიძლება შესაკეთებლად დაგჭირდეს ამ მილთან მიახლოება და ამის საშუალება არ გქონდეს, თუ აი ამას ფილებით მთლიანად ამოვქოლავთ. რაც ხშირ შემთხვევაში ასეც ხდება კიდევაც და ამიტომ მე ეს ყველაფერი დასანგრევია და მე ახლა გაჩვენეთ ერთ ძალიან საინტერესო მოწყობილობა, აი ესე მაგნიტებით მაგრდება ერთი ფილა. თავისუფლად შეუძლია ხელოსანს მე ეს გადმოხსნას, იმუშაოს და ყველაფერი თავის ადგილზე დააბრუნოს. სერცეში ძალიან ბევრი ტექნიკური სირთულე იყო. ესეთი ტექნიკური სირთულეები, რომელიც გადაწერთ, ჩვენ უბრალოდ ფიზიკურად არ შეგვეცო. მაგალითად, მთავარი გარის გამოცვლა. თუმცა იყო კიდევ ერთი რამ. აქ იყო ესეთი მეტალოპლასმასის კარი, რომელიც ამოღებაც ასევე ძალიან დიდ ტექნიკურ სირთულეებთან იყო დაკავშირებული და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ის გაგვეხალისებინა. და ესე მარტივად წახნაგიანი ლამაზი შარკით შევფუთეთ და ჩემი აზრით ამ კარმა საერთოდ სხვა ხასიათი შეიძინა. ასევე აღსანიშნავია ესეთი პატარა დეტალები, როგორიც არის მაგალითად ვერტიკალური ხაზები აი ამ სივრცეში. როგორც ხედავთ, ფილა ასეთია. მას აქვს ტალღები და ამ შემთხვევაში ვერტიკალურად გადაწყვიტა დიზაინერმა, რომ ეს ყველაფერი გაეკრა კეტელზე. და სწორედ ამის საპირწონედ დაიკიდა აი ამ პატარა ნიშაში ესეთი გრძელი ვიწრო სარკე. ჩვენი აბაზანა თითქმის დასრულებულია. დარჩა ძალიან მცირე დეტალები. სიმართლე გითხრათ, მე ძალიან მიყვარს, როდესაც აბაზანაში თუ არის, რა თქმა უნდა, ამის შესაძლებლობა სივრცის თვალსაზრისით. დგას მაგალითად ჩვეულებრივი ავეჯი, ხის კამი მაგალითად, პატარა კარადა. რა თქმა უნდა, ჩვენი სიტუაცია სპეციფიურია, იმიტომ რომ აბაზანა პირიქით ხაზგასმით ძალიან პატარაა და ამიტომ მხოლოდ მცირე დეტალები უნდა ვიპოვოთ. სწორედ ამიტომ მე მოვედი სამშენებლო მასალების ჰიპერმარკეტ მოდულში, რათა აი ყველა ის მცირე დეტალი შევარჩიოთ, რომელიც ჩვენ აბაზანას დასრულებულ სახეს მისცემს. Ну, აი მაგალითად ესეთი სპეციალური რკალი, რომ დავკიდოთ პირსახოცი, კბილის პასტის და ჯაგრისის ჩასადები, ჭიქა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აუცილებლად უნდა ვიფიქროთ, როცა აბაზანას ვაკეთებთ, იმის შესახებ, რომ ეს სივრცე იყოს ძალიან კომფორტული. ერთი საკიდი და სადმე კაუჭი მიმაგრებული მაგალითად კარზე არ არის საკმარისი. ადრე ესეთი არჩევანი არ იყო. აი გინდა ოქროსფერი, იქნება ოქროსფერი, გინდა რაღაც სპილენძისფერი, მაგალითად ასეთი, იქნება სპილენძისფერი, ვერცხლისფერი, მოკლედ ძალიან ბევრი ვერსია. მაგრამ ერთ რაღაცაში მე მგონი უნდა უერთგულოთ ერთ წეს, კერძოდ კი თუ თავიდანვე გადავწყვეტთ, რომ ყველაფერი ოქროსფერი იყოს, ყველა აქსესუარი შევარჩიოთ ყველაფერი ოქროსფერი. თუ ვერცხლისფერი, ვერცხლისფერი, იმიტომ რომ ძალიან დიდი ქაოსის შექმნა, განსაკუთრებით პატარა სივრცეში, მე მგონი არავის არ აწყობს. არ დაუჯეროთ, არავის ვინც გეტყვის, რომ აბაზანაში არ არის დეკორის ადგილი. ეს არ არის მართალი დეკორის ადგილი, არ აბსოლუტურად
ხოლგანებ რომ თავისუფლად შეგიძლიათ მორთოთ და მოკაზნოთ თქვენი აბაზანა ისე როგორც სურთ, შეგიძლიათ იქ დაალაგოთ ყვავილები, ციგნები, რაც გაგეხარდებათ. მე უკვე ყველაფერი, რა თქმა უნდა, ლალიკოსთან შეთანხმებით შევარჩიე და ახლა ძალიან თავისუფლად შემიძლია დავბრუნდე ობიექტზე. აბაზანა დასრულდა, ლალიკო ახლა უკანასკნელ შტრიხებზე მუშაობს და მოდით ერთად ნახოთ რა გამოვიდა. დედა, ლალიკო რა სასაურის ლამაზია. მეტამორფოზა, რომელიც ამ სივრცემ განიცადა, არის მართლაც წარმოუდგენელი. რა იყო მთავარი სირთულე ამ სივრცეში მაინც? უაზროდ იყო ეს რაღაც ადგილები და გამოვიყენეთ იმისთვის, რომ სათავსო გაგვეკეთებინა და იყოს დახურული. თლიანად არ გამოვიყენეთ ფილები, მთელ კედლებზე რაღაც ნაწილობრივ გავაკეთეთ. დავსვით ეს ჩაშენებული უნიტაზი. ზედა თავით გამოვიყენეთ თაროება, სადაც დეკორაციები განლაგდება. უდაოდ უჩვეულო და ლამაზი ფერის ნიჟარაა და პრინციპში ეს ხომ ერთ-ერთი ხერხია, როდესაც აი შენ ძალიან მოგეწონება რაღაცა, მაგალითად ნიჟარა და შეიძლება მას მოუხდინო აბსოლუტურად ყველაფერი, რასაც ხედავ ამ ინტერიერში. Ну, ერთი ცენტრალური განათება გვაქვს და მეორე უკვე ეს უკვე დეკორატული განათება რა ხან აი თარო არის განსხვავებული ფერით. აქ გამოვიყენეთ იატაკზე ბეტონის ფაქტურის ფილები და რო გაეთფო ეს სიტუაცია, მაგითა გავაკეთეთ ხის ფაქტურით და ეს თაროები რაღაც თბილი ფერი არის. აი ესეთ პაწაწინა სივრცეში თუ შეიძლებოდა ყველაფერი რომ დატეულიყო, თან ეს ელეგანტური სივრცე რა ყოფილიყო და თან პლუს ამ ხელას სათავსოც დაბატებოდა. აა უბრალოდ ვერ წარმომედგინე. ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვახმარე. თქვენი მადლობა. როგორც ხედავთ, ჩვენი მოდუსში არჩეული პატარა დეტალები და აქსესუარები ძალიან მოუხდა ამ სივრცეს და კიდევ ერთხელ ვიტყვი, აქსესუარები არსად არ არის ზედმეტი მათ შორის აბაზანაშიც. ჩვენს ნაცრისფერ კედლებს, რომელიც ბეტეკის საღებავით შევღებეთ, ძალიან უხდება სწორედ ესეთი მუქი აქცენტირებული ფერები, მაგრამ ერთად როგორც არის შავი, ან თუნდაც თეთრი რაღაცა ცისფერი დეტალებით, იმიტომ რომ ცისფერი ლაქები არის ყველგან. ჩვენს განათებაში, ხელსაბანში, ფილებზე, როდესაც საქმე აბაზანას ეხება, ანუ ისეთ სივრცე, სადაც ყოველთვის წყალი ფიგურირებს, განსაკუთრებით უნდა ვიფიქროთ იმ მასალაზე, რომელსაც ვიყენებთ რემონტის დროს. ჩვენს შემთხვევაში სამშენებლო სარემონტო კომპანია თარაზომ გამოიყენა კნაუფის ნესტგამძლე ფილები და ყველა ის მასალა, რომელიც კნაუფს აქვს, სწორედ ასეთი სივრცეების მოსაწყობად. ამიტომ ახლა ჩვენ ნესტის და წყლის აღარ გვეშინია. ამის შემდეგ ჩვენ დავფარეთ კედლები ვენეტო დიზაინში შერჩეული ფილებით, ნაწილობრივად როგორც უკვე მოგახსენეთ შევღებეთ და უკვე შემდეგ ბრენდარში შერჩეული ძალიან საინტერესო გრაფიკული, მე ვიტყოდი, განათებებით ლალიკომ დასვა ძალიან კარგი აქცენტები ამ ძალიან პატარა სივრცეში, სადაც ეს კიდევ უფრო მნიშვნელოვანია. როდესაც საქმე რემონტს ეხება და განსაკუთრებით როდესაც ეს არის აბაზანა, სივრცის დალაგება არის ძალიან მნიშვნელოვანი პუნქტი. იმიტომ რომ ძალიან სპეციფიურ ცოდნას მოითხოვს ის, რომ რემონტის შემდეგ აბაზანა გამოიყურებოდეს როგორც ეს ტიპ ჭყვიალა სათამაშო. სწორედ ამიტომ ჩვენ გვეხმარება კომპანია სუფთა სამყარო, რომელიც უკვე 15 წელია მოღვაწეობს ქართულ ბაზარზე და ძალიან დიდი გამოცდილება დააგროვა ამ მხრივ. ჩაში ჩვენი თავგადასავალი უკვე დასრულდა, თუმცა მომავალ კვირას თქვენ კიდევ ერთი ახალი სახლი გელოდებათ. ესენი ყველაფერი ჩამოვა. მოცუცკნული მინიატურული აქ იყო უზარმაზარი ორმო. ჩანს რამე. რაჯობია ამას. თან სარკე, თან მიკროტალღური. ხო, რა იცოდეს ხალხმაც, რა ვიცი.